მელიას დეპუტატის მანდატი მოხსნეს პარლამენტს გარეთ შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომას მე-7 დღე აითხოვენ იმის ნიშნად რომ 21 ივნისის აქციის ღამეს დაკავებულები გაათავისუფლეს პარლამენტთან მიმდინარე აქციის მონაწილეებმა ეს მოთხოვნაც შესრულებულად მონიშნეს დემონსტრანტებს ერთი მოთხოვნა დარჩათ აქციის ძალადობრივი დაშლისთვის აიღოს პასუხისმგებლობა შინაგან საქმეთა მინისტრმა და რა ხდება აქციაზე პროტესტის მე-7 დღეს რა პათოსით არიან აქციის მონაწილეები ანა ახალა ეგუთვის აი თავარ მიზეს ამ ყველაფრის არის მთავრობა და მთავრობა არის ის ნაწილი მთავრობისა პარლამენტის რომელიც ყველაფერს წვითავს იქ არიან კიდევ სხვებიც მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს თუ კი ისინი დატოვებენ ყოველ შემთხვევაში ყოველ რაღაცაზე დატოვებენ პროტესტის ნიშნად პარლამენტის შენობას ხოლო ეს დანარჩენები წვეთენ იმ გადაწყვეტილებებს იღებენ და იმ პოლიტიკას ატარებენ რაც მათ სურთ ისინი ამტკნებენ და არც ვერამართლებ და ალბათ არც ვერამართლებ ოპოზიციის ზოგიერთ წარმომადგენელს და ამ აქციის წამოწყებას აბრალებენ მაგრამ და ძალადობის მაგრამ ძალადობა არ დაწყებული ამ აქციაზე ძალადობა დაწყებულია დიდი ხანია თვითონ პარლამენტის შიგნით და აკეთებს ამას მარტივი პარტია პორცმენები მოჭიდავეები ათასნაირი ძალოსნები შეხავთ პარლამენტში და საკმარისია რაიმე ითქვას მათ საწინააღმდეგოდ გადადიან მუშტიკრივზე რაც უკვე არის პარლამენტის ძალადობა პარლამენტზე და თუ აქ ვიღაცას დებდნენ ბრალს რომ შეიჭიდნენ და პარლამენტზე ჩდილობდნენ შეჭრას დიახ როგორც ხედავთ რუსთაველის გამზირზე საპროტესტო აქცია კვაბ გრძელდება უკვე რამდენიმე საათია სწორედ აი სცენაზე რომელსაც თქვენ ჩემს კადრს უკან ხედავთ გამოდიან გამომსვლელები ისინი აკეთებენ განცხადებებს სულ ცოტა ხნის წინ გაჟღერდა აქ ინფორმაცია რომ ამ ახალგაზრდების და აქციაზე შეკრებილი ადამიანების ორი მოთხოვნიდან ერთ-ერთი ყველა დაკავებულის გათავისუფლება უკვე დაგმაყოფილდა ვინაიდან როგორც აქციის მონაწილეებმა განაცხადეს ყველა დაკავებული გათავისუფლებულია თუმცა ამის მიუხედავად საპროტესტო აქცია არ შეჩერებულა აქციის მონაწილეები აცხადებენ რომ ეხლა სწორედ გიორგი გახარიას შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომა არის ყველაზე მთავარი მოთხოვნა მათთვის გარდა ამისა ასევე ამავე აქციაზე გაჟღერდა ინფორმაცია ცოტა ხნის წინ რომ აქციაზე ერთ-ერთი დაშავებული პირი რომელიც იმყოფებოდა მარტივ სუნთქვაზე გონს მოვიდა ახლა პირდაპირ ეთერში გავაგრძელებ საუბარს ბექა ბასილაიასთან ადვოკატთან და სამოქალაქო აქტივისტთან რომელიც სწორედ 21 ივნისის ღამეს განვითარებული მოვლენების დროს დააკავეს ბექა ყველა დაკავებული გათავისუფლებულია ეს მოთხოვნა არის შესრულებული ეს გაძლევ თუ არა კიდევ უფრო იმის ხსნა შემდეგი მოყვანი მთავარი მოთხოვნა გიორგი გახარიას თანამდებობიდან წასვლას დაგმაყოფილებთ. მოგესალმებით. მადლობა TV1-ს, რომელიც ძალიან მაგრადაშუქებს ამ მომენტს და ამას ხედავდი დროებით მოთავსების ზოლატაში გვესმოდა უფრო სწორად. რაც შეეხება მოთხოვნებს, როდესაც საპილოტო სამართლოში იმართებოდა პროცესი და მურუსიძე იხილავდა, მე საჩივარი გავითხოვე სწორედ იმ მოთხოვნით, რომ ვიდრე ყველა არ იქნებოდა გათავისუფლებული, მანამ მეც ვიქნებოდი დევრობით მოთავსების იზოლატორში. ამის შემდგომ ხალხის პროტესტის წალობით თვითონ სახელმწიფომ ისე რომ ბევრ ადამიანს საჩივარი შესული არისო, უკან გაითხოვეს ფაქტიურად და გათავისუფლდნენ ეს ადამიანები. ეს მნიშვნელოვანია, თუმცა ეს არის ავადმყოფობის სიმპტომის შაქრობა. ავადმყოფობა არის გახარია. მინდა გაგახსენოთ გახარიამ როგორ დაიწყო კარიერა შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობაზე. მან სცემა მისმა პოლიციამ და მან აიღო ამაზე პასუხისმგებლობა დიდი ქართველი პოეტის ზვიად რატიანი, რომელსაც შემდგომ ქვეყნის დატოვება მოუწია. და ამის შემდეგ ეს შერჩა ამას და შემდეგ დაარბია მიტინგი. ეს ადამიანი საშიშია. ამის შემდეგ გიორგი გახარია რა ბრუტალურ ნაბიჯებზე წავა, არამხოლოდ პასუხისმგებლობაზე ახსაუბარი, საშიშია საერთოდ ამ ადამიანის თანამდებობაზე.
დატოვება და შიმშილობა დაიწყე. შიმშილობის ერთ-ერთი მიზეზი არის სწორედ ამ მოთხოვნის დაკმაყოფილება. კი, კი. ანუ ეხლა ისე გამოდის რომ მე მაგრამ მნიშვნელოვანია რომ ყველა ადამიანმა რითიც შეგვიძლია გავაპროტესტოთ. მე ჯერ კიდე საპროვილეში დავიწყე შიმშილობა გამოვაცხადე. დღეს მეორე დღე სრულდება და ეს არ იქნება 2 და 3 დღე, ეს იქნება მანამ, სანამდე გახარი არ გადადგება. ეს არის საში შინაგან საქმეთა მინისტრი, ეს არის ბომბი ქვეყნისთვის. ეს არის ამ ქვეყნის განვითარების შემაფერხება. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში საუბრობდა ბექა ბასილაია, სამოქალაქო აქტივისტი და ადვოკატი, რომელიც როგორც უკვე გითხარით, დააკავეს სწორედ 2021 წლის განვითარებული პროცესების დროს. ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთება ერეკლე დეისაძე, მუსიკოსი, მომღერალი, მოგესალმებით ერეკლე. მე7 დღეა უკვე დადიხარ რუსთაველის გამზირზე, აქციაზე. სამი მოთხოვნიდან ორი უკვე სრულად არის დაგმაყოფილებული. დარჩა გიორგი ბახარიას თანამდებობიდან წასვლა. თუმცა ხედავთ, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის წასვლას არ აპირებს და არც არავინ აპირებს მის გაშვებას. იმეც რა გაძლევთ, რომ თქვენი მოთხოვნა დაგმაყოფილდება და აი დაკავებულების გათავისუფლების მოთხოვნა რო დაგმაყოფილდა, ამან მუხტი გაგიზარდა თუ არა თქვენო აქციები და იმეც გაძლევს ის ერთიანობა და ის ერთად ყოფნა, რასაც ჩვენ ყოველდღურად ხედავთ. ეს უკვე გაცდა კონკრეტულად ამ პროსპექტს, ეს გადაიზარდა სხვადასხვა სფეროებში, ჩვენ ხედავთ სხვადასხვა სოციალურ კამპანიებს იგივე მოთხოვნით, ჩვენ ხედავთ სპორტსმენების მხრიდან სოლიდარობის აქტს ამ ყველაფრის მიმართ. ამიტომ საზოგადოება თუ იქნება მყარად ერთიანი, ეს მოთხოვნაც აუცილებლად შესრულდება, ამიტომ ეს არის რაღაც პრინციპული წყალგამყოფის საკითხია, რადგან თუ დამნაშავე არის ერთ ბანაკში, ასევე თავიანთ ბანაკშიც უნდა ეძებონ დამნაშავეები. სხვაგვარად ჩვენ მივიღებთ ჩერჩევით სამართალს, რისი ნიშნებიც ქვეყანაში უკვე ბოლო პერიოდია განსაკუთრებით შემჩნევა. ეკლება, ასე მინდა კითხვა, ვიცით რომ კვირის ბოლოს შინაგან საქმეთა მინისტრი აპირებს რომ პარლამენტში მივიდეს და წარდგეს დეპუტატების წინაშე. თქვენთვის აი ამ აქციის მონაწილეებისთვის რომ არ იქნება ეს გამაგიზიანებელი ფაქტორი რომ მინისტრი რომლის გადადგომასაც ითხოვს შევიდეს იმ შენობაში რომლის წინაშე სწორედ ასეულობით ადამიანი დაშავდა. ამას პროცესები გვიჩვენეს პირველ რიგში თუ რა სიტყვის ის რა აქვს სათქმელი საკანონმდებლო ორგანოში რა პასუხები აქვს ამ ხალხის შეკითხვებზე. ეს შეკითხვები ყოველ ამ ადამიანმა უბრალოდ საკუთარი პოლიტიკური პასუხისგებლობა უნდა იყოს თავის თავზე. სხვანაირად პროცესი არის შესული და ამ ჩიხიდან დიდხანს ვერ გამოვალთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი პირველ რიგში არის დამაზიანებელია უპირველეს ყოვლისა ქვეყნისთვის. ამიტომ მე ვისურვებდი რომ დროზე მოეგონ გონს, მე ვისურვებდი რომ სწრაფად მიიღონ ის გადაწყვეტილება, რასაც ხალხი ამდენი დღე ესე ითხოვს. მადლობა ერეკლე და ისაძეს უსმენდით. პირდაპირ ეთერში ახლა მსახიობ ნანკა კალათოძის შულთან გავაგრძელებთ საუბარს. ნანკა, მოგესალმებით. ჩვენ გვუსმინეთ თქვენს გამოსვლას და აი ამ გამოსვლაში სწორედ თავი აქცენტი ყურადღება ქონდა გამახვილებული იმაზე, რომ გიორგი გახარია უნდა დატოვოს თანამდებობა. თქვი რომ აი 20 ივნის შულთან ერთად იყავი მოსული ამ აქციაზე და მიხვდი რომ უსაფრთხო არის ხო აქ მცირეკლოვან ბავშვებს ერთად. მეგონა რომ უსაფრთხოა ხო და ზუნდობა. მეგონა რომ როგორც საზოგადოება ჩამოყალიბდა და გაიზარდა რაღაცისთვის, მეგონა რომ პოლიტიკოსებიც რაღაც სხვის შეცდომებზე მაინც სწავლობდნენ და გაიზარდნენ, მაგრამ ნოლი შედეგი, სამწუხაროდ, ნოლი შედეგი. ჩემი შვილი არ ვიტყუებდი, თან ძალიან მინდოდა ესე ვიტყვი რომ ვერ მოვდიოდი და არ მომყვებოდა. და რომ შიში გაუჩნდა და პირდაპირ მითხრა ეს ტექსტი, რომ ბავშვებს აბრმავებენ. რა დაინახე, აი მიზეზები რის გამოც უნდა წავიდეს შინაგან საქმეთა მინისტრი. ეს მთავარი მოთხოვნა დარჩა ახლა და ეს არის ის მოთხოვნა რის გამოც 7 დღე აქ მოქალაქეები მოდიან. იცი რა არის? როცა 200 კაცის გამო გეუბნები არ ამ შტურმი იყო და ჩვენ ბავშვებით მოვედით აქ. როცა არც გაგვაფრთხილეს რომ შეიძლება დარბევა დაიწყოს და შოკში იყო ყველა, მაგრამ ახასაკოვანი ხალხიც იყო მასული. და ანუ შტორმი აღარ იყო. აქამდეც ვერ მოვდიოდი დუმდანს ისროდნენ და როცა ზდი ეს ხალხს, როცა დასახიჩებდნენ და აბრმავებდნენ ადამიანი თვითონ გადადგებოდა და როცა იძახიან რომ ბრძანება არ გაუწია, კიდევ უარესია. ესე იგი მას არ ემორჩილება მისი უწყება და პერასრულებს თავის მოვალეობას და გადადექი რა. ნანკა, რა რეაქცია გაქვს როდესაც ისმენ ქართული ოცნების წარმომადგენლების განცხადებებს, რომლებიც ამბობენ რომ ისინი ვერ ხედავენ გახარიას პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხს, რომ გახარიათ
საქართველოს არ იყოს საქმის კურში, როდესაც კონკრეტული სპეცხაზმელების მიდან ადგილი ხონდა უცხო. 24 საათიან რეჟიმში მუშაობთ თქვენ. ეს არის რუსთავი 2 და ყველა ტელევიზია პირდაპირ ეთერია 24 საათის განმავლობაში. და ყველამ ყველაფერი კარგად ვიცოდი. მეც კი, რომელიც სადღაც ვიჯექი. გახარიამ რანერად არიცოდა აქ რა ხდება და რანერად ვერ ხდებოდა რომ გადაამეტეს. წლის ჭავლი თუ დასაშლელი იყო ეს ყველაფერი. ისე რა, მაგით. წლის ჭავლი ქნებოდა სრულიად საკმარისი, რომ ხალხი დაეშალა და არ დაზიანებულიყო ეს ადამიანები. ეს თუ ძალის გადამეტება არ არის, მაშინ ძალიან დიდი ბოდიში ქისურვებს იგივე. დიდი მადლობა ნაკაკავაძეს შეხვედრით პირდაპირ ეთერში. სერგი კაპანაძესთან გავაგზავნებთ საუბარს, მაგრამ სერგი მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში კითხავთ იმ პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ ამ შენობის შიგნით მიხილეთ დღეს. ნიკა მელიასთვის ნიკამელიასთვის მომავალი არგენტინის შეჩერებას გულისხმობდი. აქ როგორ ფიქრობთ, რა გადაწყვეტილება იყო ეს, რაც მიიღო დღეს ქართულმა ოცნებამ და ეს რომ არ ფიქრობთ, რომ უფრო მეტ პოლიტიკურ კრიზისს გააჩენთ? ეს იყო ყველაზე სამართლებრივი ეპიზოდი, რაც მე ჩემი პარლამენტში ყოფნის პერიოდში მინახავს. მე მართლა არ ვიცნობ არც ერთ ადამიანს, რომელიც ამ სამართლებრივ პლანტაციებს შოუს უყურებდა და ვერ ხვდებოდა, რომ ეს იყო რაღაც სასწაული საბჭოთა კავშირის ყველაზე ცუდ ტრადიციებში მომხდარი რაღაც ამხანაგური სასამართლო. ანუ ჩვენ აქ ნახეთ მონობაში გადიკაცებული დეპუტატები, დოქსოპულუები, რომელთაც სივანიშვილმა მიცა ბრძანება და ამათმა უბრალოდ შეასრულეს. გაიწყვიტეს შუბლის ზარღვი, რომლებმაც არ იფიქრეს არაფერზე გარდა იმისა, რომ უბრალოდ ფურმოჭრილად შეესრულებიათ ეს ბრძანება. რა თქმა უნდა, ამით მათ კიდე უფრო გააღრმავეს პოლიტიკური კრიზისი. რა თქმა უნდა, ამით მათ არც ერთი პრობლემა არ მოუგვარებია. აქ ხალხი ვიც არის შეკრებილი, მოითხოვს გახარიას გადადგომას. სანამ გახარია არ გადადგება, ეს ხალხი აქ მოვა ყოველდღე, როგორც ერთი კვირის განმავლობაში აკეთებდა, როგორც სამსახურში მოდის და. როგორ ფიქრობ, რატომ ერელებიან? რატომ ერელებიან შინაგან საქმეთა მინისტრო? ის არც აპირებს წესს და ქართულიოსება მას არ. ისე და არის. ივანიშვილი ეხლა არის შეშინებული, ეხლა არის დამარცხებული. მან დღეს პიროსის გამარჯვება ნახა, როდესაც მელიას მოუხსნა იმუნიტეტი, მაგრამ ეს მისთვის იყო დამარცხება, ალბათ ძალიან ძიმე ჯამში. ამიტომ ასე დამარცხებულ მდგომარეობაში არ უნდა ალბათ მორიგი დამარცხება როგორი. ოღონდ ვერ ხდება ერთ რამეს. ყოველი დღე როცა ახარი არის პოსტზე, არის ქვეყნისთვის ძალიან ცუდი. არის ქვეყნის უსაფრთხოების პრობლემა, ქვეყნის ეკონომიკის პრობლემა, შეხედავთ ლარს რამოსის. ეს ჩვენ ვართ. როგორც არასო ეს ისე სუსტი და ამიტომ აქედან მინდა მოუწოდო. ეს ნაბიჯი უნდა გადადგას, მანდ გახარია გაუშვა სახს, იმიტომ არ შეიძლება ჯალათი ყავდეს შინაგან საქმეთა მინისტრს. დიდი მადლობა. სერგი კაპანაძის ევროპული საქართველოს ერთ-ერთ ლიდერს უსმენით ახლა პირდაპირ ეთერში, რაც შეეხება ამ დროის აქციაზე არსებულ სიტუაციას. თქვენ როგორც ხედავთ, საპროტესტო აქცია უკვე გრძელდება, ის დაახლოებით 3 საათია უკვე. რაც მიმდინარეობდა, დაველოდოთ როგორ იქნება აქციის მონაწილეების გეგმები, არსებობდა ვერსიები მასთან დაკავშირებით, რომ შესაძლო ამ აქციის მონაწილეებმა ყოფილი პრემიერის ბიძინა ივანიშვილი შუბლის დასახვედრიდან გადაინაცვლა ყოველ შემთხვევაში ტელეკომპანია პირველის გადამღები ჯგუფები ვრჩევით მოსავალის გამცირზე და პირდაპირ ეთერში შემოგთავაზეთ ბუნებრივია იმას, თუ როგორ განვითარდება პროცესები პარლამენტის შენობის წინ. ანა ახლა ეგვერთვებოდა სტუმრებთან ერთად მიმდინარე აქციიდან რუსთაველის გამზირს ჩვენ რამდენჯერმე დაუბრუნდებით. მანამდე ამერიკის საელჩოს განცხადება ჩვენ მოუწოდებთ მთავრობას იმოქმედოს გაწონასწორებულად და თავშეკავებით. ახლა ყველაზე მეტად საჭიროა დიალოგი ყველა პოლიტიკურ პარტიას შორის საქართველოს დემოკრატიის გასაძლიერებლად, ვკითხულობთ საელჩოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში და როგორია შეფასებები ამერიკის საელჩოს განცხადებების განცხადებაზე. ქეთევან გრიგორაშვილი გვეტყვის. ეთნა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადებას იზიარებენ როგორც ოპოზიციაში, ასევე მესამე სექტორის წარმომადგენლებიც. ისინი ამბობენ, რომ ეს განცხადება ხელისუფლება უნდა მიიღოს როგორც გაფრთხილება შეერთებული შტატების მხრიდან, რომ სწორი მიმართულებით იქნას გამოძებული ის ფაქტები, რომელიც მოხდა 20 ინისის ღამეს რუსთაველის გამზირზე. მესამე სექტორი ამბობს, რომ ხელისუფლების მხრიდან დღეს მიღებული გადაწყვეტილება ნიკა მელიასთან მიმართებაში
მოხელისი მიხედვითაც მართველი გუნდის წევრებმა დააკმაყოფილეს პროკურატურის მოთხოვნა და მას სადებუტატო მანდატი შეუწყვიტეს. პირდაპირ კავშირში არის სწორედ ეს განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხრიდან და რომ მსგავსი გადაწყვეტილებები, რომელსაც მიიღებს ხელისუფლება იმ შემთხვევაში თუ გაგრძელდება ამ მსგავსი ფაქტები, ცუდად აისახება საერთაშორისო ასპარესზე ქვეყნის სახელით. რაც ბოლო დღეებში, ბოლო კვირაში აკლია ჩვენს ხელისუფლებას, ეს არის საღი აზრი და გონივრულობა. ეს დაინახა ყველგან. გონივრულობის არ ქონის ბრალი იყო აქ მიტინგის დარბევა. გონივრულობის არ ქონის ბრალი იყო დევნა ხახარიას ჯალათების მიერ თავისი მოსახლეობის. გონივრულობის არარსებობის ბრალი არის. აზრს ხდებოდა ყველა სამართლებრივი პროცესები პარლამენტში და ეს რაღაც საბჭოური ეგზეკუცია, რომელიც მათ მოუწოდეს მიკაბელია. ამიტომ, როცა ამერიკის შეერთებული შტატები მოუწოდებს გონივრულობის ოდესაც ევროპის სახალხო პარტია მოუწოდებს გონივრულობისაკენ, ეს ნიშნავს მარტო ერთ რამეს, რომ გონს მოეგონ. რაც მალე მოეგება ერთი ადამიანი, თავრობაზე არ არის საუბარი. ერთი ადამიანი გონს, ვით მალე დაიშვება ეს აქციაზე და ვით მალე დაბრუნდება ქვეყანა ნორმალურ კალათბურთში. ნახეთ ამერიკის საერთაშორისო ჩვენ მეგობარი ქვეყნის განცხადება, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო რამდენიმე წუთის წინ სახელმწიფოს მიერ გაკეთებული განცხადებაც და ვიზიარებ ორივე განცხადების შინაარს, რომ პირველ რიგში ესეთი გადაწყვეტება როგორიც იქნება ოპოზიციური დეპუტატის ციხეში გაშვება, დაპატიმრება გამოიწვევს სიტუაციის კიდევ უფრო გამწვევას პოლიტიკურ სიტუაციას, რაც ნამდვილად არაწყობს დარწმუნებული ვარ, უნდა აწყდეს არც ხელისუფლებას, არც ოპოზიციას და არც ქართულ საზოგადოებას. პირიქით, ხელისუფლება ახლა უნდა იყოს ორიენტირებული დგენას ნაბიჯებს კონსენსუსისთვის და დიალოგისთვის პოლიტიკურ ძალებს და საზოგადოებას შორის. ამიტომ ამ განცხადების სულის კვეთება ზუსტად იგივეა, რაც ჩვენ საუბრობთ რამდენიმე დღეა მათ შორის. რას ნიშნავს ხელისუფლებისთვის თავშეკავებულად და გაწონასწორებულად ქმედება და არის თუ არა ეს ნამდვილად გაფრთხილება ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხრიდან ჩვენი ხელისუფლების მისამართით? ამ საკითხთან დაკავშირებით განმარტებებს მართველი გუნდის წევრები უკვე ახალ გააკეთებენ. კეთევან გრიგორაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 91 ხმა მომხრე 0 91 ხმა 0 წინააღმდეგი პარლამენტმა გენერალური პროკურატურის მიმართვა დააკმაყოფილა და ეროვნული მოძრაობის წევრს დეპუტატის უფლებამოსილება შეუჩერა. რომან კაკულია, მარიამ ჯაში და ბექა ოდიშარია ქართული ოცნების ის დეპუტატები არიან, რომლებიც დღეს ნიკა მელიასთვის დეპუტატის იმუნიტეტის შეჩერების კენჭისყრას ესწრებოდნენ, თუმცა მხარი არ დაუჭერიათ. ვინ არის ის 91 დეპუტატი, ვინც ოპონენტ კოლეგას მანდატი მოხსნა და რა არგუმენტებით ხსნის უმრავლესობა გადაწყვეტილებას? Рустам Думбадзе კუტვის. და ეს გადაწყვეტილება, რომ დღეს ქართული ოცნებისთვის დიდ მნიშვნელობას ატარებდა, ეს შეიმჩნეოდა თავად ხდომათა დარბაშიც, სადაც საპარლამენტო უმრავლესობა თითქმის სრული შემადგენლობით ესწრებოდა ამ პროცესს, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ უმრავლესობის რიგებში ისეთი დეპუტატებიც აღმოჩნდნენ, რომლებიც არ იზიარებდნენ გუნდის პოზიციას და მათ თავი შეიკავეს კენჭისყრის პროცესში პოზიციის დაფიქსირებისგან. თუმცა აქვე მოგვიანებით გაირკვა, რომ არც ამ პროცესს ჩაუვლია ტექნიკური ხარვეზის გარეშე. ამაზე საუბრობს ბექა ოდიშარია და მისი პრეს სამსახური. ბექა ოდიშარიამ ქართული ოცნების წევრმა თავი შეიკავა ოფიციალურად, როგორც ხდებოდა ცნობილი, გადაწყვეტილებისგან და პოზიციის დაფიქსირებისგან. უჭერდა თუ არა ის მხარს ნიკა მელიასთვის მანდატის დროებით შეჩერებას, თუმცა შემდგომ მან განმარტა, რომ ტექნიკური ხარვეზის გამო ეს მისი პოზიცია სწორად არ აისახა და მას აქვს რეალურად მხარდამჭერი პოზიცია და მხარს უჭერს მელიასთვის მანდატის დროებით შეჩერებას. ასევე თავი შეიკავეს რომან კაკულიამ, მარიამ ჯაშმა და მირიან ციკლაურმა, რომლებიც მედიასთან საუბრისას ამბობენ, რომ პროკურატურის მიერ გავრცელებული ინფორმაცია და მტკიცებულებები არ აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ მათ მკაფიო გადაწყვეტილება და მკაფიო პოზიცია გამოეხატათ. განსგუნდისგან განსხვავებული პოზიციის გამო რომან კაკულიასთან კითხვები დაისვა, ასევე მისი უმრავლესობიდან დატოვების შესახებ. ის ამბობს, რომ ის მზად არის, თუ კი უმრავლესობას დატოვებს, თუმცა ამის სურვილი ჯერჯერობით არ აქვს და არც გუნდში ყოფილა ამის შესახებ საუბარი, თუმცა აქვე რომანს კაკულია ამბობს, რომ ის პატივს სცემს კოლეგების გადაწყვეტილებას და თუ კი ქართული ოცნება ამის შესახებ მიიღებს გადაწყვეტილებას და მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ რომან კაკულია უმრავლესობის რიგები დატოვოს, ის ამ გადაწყვეტილებას არ შეეწინააღმდეგება.
Როგორც უკვე გითხარით, 4 დეპუტატი აღმოჩნდა, მათ ვინც განსხვავებული პოზიცია დააფიქსირეს, ან საერთოდ არ დააფიქსირეს პოზიცია კენჭისყრის პროცესში. ერთ-ერთი ბექაუდიშარია იყო, რომელიც ამბობს, რომ ტექნიკური ხარვეზის გამო მისი პოზიცია სწორად არ დააფიქსირდა. რაც შეეხება თავად ქართული ოცნების უმრავლესობის წევრებს, მათთვის გაუგებარია, თუ რატომ შეიკავეს თავი უმრავლესობის წევრებმა კენჭისყრის პროცესში, რადგან, როგორც დიმიტრი ხუნდაძე მაგალითად ამბობს, გუნდში ამაზე საუბარი არ ყოფილა და არც ერთ მათგანს მკაფი ოპოზიცია არ გამოუხატავს. ან წინააღმდეგი არ ყოფილან ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. დიმიტრი ხუნდაძე ამბობს, რომ ის გაარკვევს გუნდში, თუ რა გახდა თავ დეპუტატების და მისი თანაგუნდელების თავშეკავების მიზეზი. შეეხება ტექნიკურ ნაწილს, მე ვფიქრობ, ყველაფერი ნათელი არის პარლამენტის ხელსაყრელის განცხადებაში. ისე თუ გაინტერესებს, მე ვფიქრობ, რომ ბუნებრივი არ იყო იონი გადაწყვეტილება პარლამენტის წევრებისათვის. მე არასოდეს არ მეფიქრია, რომ განცხადებულად თავი დამაყენებინა არც პოზიციისგან და არც პასუხისგებლობისგან ჩემი 91 კოლეგისაგან. შესაბამისად, მე მინდა გითხრათ, რომ ეს გადაწყვეტილება არის გააზრებული, მაგრამ საზოგადოებას უნდა უთხრა ერთი რამ ცალსახად, რომ პარლამენტი არ გახლავთ არც მტკიცებულებების მაგენერირებელი, არც ბრალდების წარმოდგენი და მითუმეტეს არც განაჩენის გამომტანი. პარლამენტის კორიდორებში, ჩვენს სამუშაო ოთახებში ხდება ხოლმე ერთმანეთში საუბრები, მითუმეტეს გუნდის ფარგლებში. მე არ მქონდა მოლოდინი იმის, ამიტომ რომ არავის არ გამოუთქვა საწინააღმდეგო აზრი პრივატულ საუბრებში. ამიტომ მე მიჩნდება, ასე ვთქვათ, კითხვა მე, რომელსაც ჩემ კოლეგებს დავუსვავ კითხვას. თუ კი ისინი არ საუბრობდნენ იმაზე, რომ ხარს არ დაუჭერდნენ, მაშინ რატომ არ დაუჭერეს ხარ? თავად ნიკა მელიაკი, ვის შესახებაც დღეს გადაწყვეტილება მიიღო პარლამენტმა, ის ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება 91 დეპუტატის მხარდაჭერა არ იყო მისთვის მოულოდნელი, რადგან წინასწარი განწყობებით სწორედ იგრძნობოდა მისთვის, რომ მას დეპუტატის მანდატს დროებით შეუჩერებდნენ. რაც შეეხება იმ დეპუტატებს, რომლებმაც თავი შეიკავეს კენჭისყრის პროცესში, მათ შესახებ ნიკა მელია ამბობს, რომ ის მიესალმება, რომ ქართულ ოცნებაში დარჩნენ ისეთი დეპუტატები, რომლებიც არ ითვალისწინებენ ძინა ივანიშვილის სურვილებს და ქვეყნის ინტერესების შესაბამისად მოქმედებენ. შესაძლებელია, შესაძლებელია, თუ მათ, რა ვიცი, იპოვეს საკუთარ თავებში ეს ძალა.
იმიტომ მე ვიცი რომ ამბუდგენელი ზეწოლა იყო ყველა დეპუტატზე. ვინც მიიღო ეს გადაწყვეტილება, ძალდატანები გააკეთეს და მისთვის მე მათი და როდა ემოციო და განგეთების განსადება თუ ვინც შეიძლება შეეღო და ვინც შეიძლება დახსნა მარწუხებიდან შეიძლება ამ ქართული ოსების დეპუტატად მე შეგახსენებ, რომ ნიკა მელიასთვის სადეპუტატო მანდატის დროებით შეჩერებას 91-მა დეპუტატმა დაუჭირა მხარი, 0 იყო წინააღმდეგი და ასევე კენჭისყრის პროცესში 4 დეპუტატმა პოზიციის დაფიქსირებისგან თავი შეიკავა, მოგვიანებით კი გაირკვა, რომ ერთ-ერთი მათგანის პოზიცია ტექნიკური ხარვეზის გამო არასწორად დაფიქსირდა. თავად ნიკა მელიამ კი პარლამენტის შენობა უკვე დატოვა. რუსლან დუმბაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მე ვარ ერთი, თქვენ ხართ ბევრნი, მე ვზეიმობ, თქვენ პანაშვიდი გაქვთ. ასე უპასუხა ნიკა მელიამ უმრავლესობის დეპუტატებს, პირველად საქართველოს ისტორიაში პარლამენტის მოქმე წევრს დაპატიმრების მიზნით იმუნიტეტი შეუჩერდა. სესიას ოპოზიციიდან მხოლოდ ნიკა მელია ესწრებოდა. ნახოთ რა ხდებოდა სესიაზე და ვის რა სათქმელი ჰქონდა ტრიბუნიდან. ქართული ოცნების ვერდიქტი ნახევ რაც არიელ დარბაში. ნიკა მელიას საპარლამენტო უმრავლესობის გადაწყვეტილებას მარტო ელოდებოდა. მელია რომ მსხვილმათა დარბაში მარტო ყოფილიყო ეს თავად ნაციონალური მოძრაობის ლიდერის მოთხოვნა იყო. კენს უყრით საქართველოს პარლამენტის დადგენილების პროექტს, საქართველოს პარლამენტის წევრის ბატონი ნიკანორ მელიას მიმართ აკვეთის გონიშიების პატიმრობის გამოყენების მიზნით სასამართლოსათვის მიმართვაზე, საქართველოს გენერალური პროკურორისათვის თანხმობის მიცემის შესახებ. კენჭისყრა დასრულებულია, დადგენილება მიღებულია. 91 მომხრე და არც ერთი წინააღმდეგი. ქართულმა ოცნებამ ნიკა მელიას დეპუტატის იმუნიტეტი შეუჩერა. ნაციონალური მოძრაობის ლიდერს ოპონენტებას, რომელთა დარბაზში პოლიტიკური სასამართლო მოუწყვეს. პირველად საქართველოს პარლამენტარიზმის ისტორიაში დეპუტატს დაპატიმრების მიზნით უფლებამოსილება შეუწყვეს. მე ვარ აქ დღეს ამაყი, მაგრამ მე მგონი დღეს თქვენ არ ახართ ამაყები. მე დღეს ვარ თავისუფალი, მაგრამ თქვენ თავს გძნობთ პირიქით უხერხულ მორჩილებაში. მე ძალიან ბევრი რამ ექნება სათქმელი ჩემი შვილებისთვის, შვილიშვილებისთვის და სიამაყით და ფიქრობ თქვენ ძალიან ცოტა რამ გექნებათ სათქმელი სიამაყით თქვენი შვილების და შვილიშვილებისთვის, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ იმ ეპიზოდს, როდესაც მტერი ჩასვით პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში. მე დღეს მგონია რომ ვარ დიახაც ისტორიის სომხარეს და მე მჯერა თქვენ ხართ ისტორიის არასომხარეს. მე დღეს შემიძლია თითოეულ თქვენგანს თავისუფლად თვალეთვალს გაგისოროთ, მაგრამ თქვენ არ შეგიძლიათ ამის გაკეთება და ეს იმძლობა ხელშესახებად აქ ამ დარბაზში. დიახაც, მე დღეს აქ ვარ მარტო დღეს ბევნით, დღეს თქვენ აპირებთ ჩემს დაჭერას, მაგრამ მე ვარ ამაყი. და მე ვარ ზემი, თქვენ გავთ პანაშვიდი. და დღეს თქვენ განაჩენს მე ვერ გამომიტანთ. და ღილაკზე მიჭერით. თქვენ უბრალოდ თქვენ ბედს განსაზღვრავთ და საკუთარ ცხოვრებას განსაზღვრავთ. ასე რომ წარმატებები ამის თქმასაც არ ვაპირებდი. რო არ აიცილიცამება კოლეგების მიმართ. დიდი მადლობა. ოპონენტების კრიტიკას ნიკა მელიას სხდომათა დარბაზში მარტო ისმენდა. მისი თანაგუნდელები და ევროპული საქართველოს წევრები პროცესებს სხდომათა დარბაზის გარეთ დამონტაჟებულ სპეციალურ მონიტორზე აკვირდებოდნენ. აკაკი ზოიძე, დიმიტრი ხუნდაძე, ანდრი ოხანაშვილი, მამუკა მდინარაძე და ქართული ოცნების სხვა ლიდერები ნიკა მელიას პირდაპირ ეუბნებოდნენ, რომ 20 ივნისის სისხლი აღამეზე პასუხისმგებლობა სწორედ მას ეკისრება. ძალაუფლების დაუკებელი ჟინით შეპრობილი მისი პატრონი, რომელიც იქიდან ბრძანებს იძლეოდა და ის პოლიტიკური ძალა, რომელიცაც ის წარმოადგენს. ამას არათ არ დაგიდებს, არც გვამებს, არც დასახიჩრებას ახალგაზრდების, არც გამოთქულ თვალებს. აი ეს იყო ის მიზეზი, რაც მან მოხდა და დიდი ამიტომაც ბატონიკა, მე ფართო გასაერთავად გამიწერო ზერას, მაგრამ ზერას ვერ გავუსწორებ. ხუთი დღისი ვერ გავუსწორებ. ვერც მომავალში გავუსწორებ ზერას მაიკო გომუს. მიუხედავად იმისა, რომ ცალი თვალი აქვს ხოლმე, პასუხისმგებლობა ვიღაცამ უნდა აიღოს იმაზე, რაც მოხდა. ჩვენ ვართ სახელმწიფო მართვის სადავეებთან და არა სადღაც სუფრაზე ან ქუჩაში. ჰუმანიზმს ისევ ჩემ ძირითად პროფესიას მივადგენ, მე ვერავინ ვერ მასწავლის, მაგრამ პასუხისმგებლობა ქვეყნის წინაშე იძლევა ვალდებულებას
ძალიან ხშირად, რომ საკუთარი ემოციებიდან და მით უმეტეს იაფასიანი პიარიდან გამოვიდეთ. კანონის წინაშე ყველა თანასწორია, კოლეგებო. არავის არ აქვს უფლება განახორციელოს კანონდარღვევა. ჩვენ ვიცავთ უდანაშაულობის პრეზუმფცია სრულად. ჩვენ არ შევდივართ განხილვაში, უნდა იქნეს თუ არა კონკრეტული პირის მიმართ გამოყენებული აღკვეთი ღონისძიება. ეს არის სასამართლოს პრეროგატივა. გენერალური პროკურორის წინადადება არის საფუძვლიანი და ჩვენ დაუჭირეთ მხარი იმას, რომ გენერალურ პროკურორს აქვს უფლება მოსილება მიმართოს სასამართლოს შუამდგომლობით აღკვეთი ღონისძიების გამოყენების შესახებ. გადაწყვეტილების მიღების პროცესში ქართული ოცნება ერთსულოვანი იყო. მართველი პარტიის მხრიდან განსხვავებული პოზიცია ღია და არ დაფიქსირებულა. სხდომათა დარბაზში ემზარკვიციანი ერთადერთი დეპუტატი აღმოჩნდა, რომელიც ნიკა მელიას დაკავებას ღია დაწინააღმდეგებოდა. კვიციანმა კოლეგა დეპუტატებს მოუწოდა მელიას თავდებში ჩადგომოდნენ. საფუძველი არსებობს იმისთვის, რომ არც არ გაიქცება და რატომ არის აუცილებელი მაგისი პატიმრობაში ყოფნა, მაინტერესებს ძალიან. და თუ არის საშუალება იმისთვის, რომ დეპუტატები, ვისაც სურვილი ექნება, რომ თავდებში დაუდგეს ნიკანორ მელიას, არის თუ არა ასეთი შესაძლებლობა, რომ აიღონ დეპუტატებმა თავის თავზე, რომ ნიკანორ მელია არ გაიქცევა და არ შეუშლის, ან შიდა პატიმრობა იყოს. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა მიმართულებები გვაქვს ჩვენ პოლიტიკური, მიუხედავად ამისა, ის არის ჩვენი კოლეგა. და ეს ისტორიაში ჩაიწერება, რომ მეცხრე მოწვევის პარლამენტარებმა თავიანთი კოლეგა გაწირეს. რადგანაც მივიღეთ, მოიყვანეთ და დავსვით აქა, მაშინ კეთილინებეთ და კოლეგიალურობა დავიცვათ. ნიკა მელიას დაკავებას მხარე არ დაუჭირა არც გედევან ფოფხაძემ. მართველი გუნდის ყოფილმა წევრმა ქართულ ოცნებას უთხრა, რომ მას არ აქვს მორალური უფლება ნიკა მელიას იმუნიტეტი შეუჩეროს და ის ჩინჩალაძემ ურუსიძის სასამართლო კლანს გადასცეს. მე არ მაქვს მორალური უფლება ნიკა მელიას შეუჩერო იმუნიტეტი და გადავცე ჩინჩალაძე მურუსიძის სასამართლოს. არ არის ეს სწორი და ამ გადაწყვეტილებაში თუ მივიღებ მონაწილეობას, მე მგონია, რომ ჩემს ინდისთანაც მტყვანი ვიქნები და იმ ღირებულებებთანაც, რისიბულისთვისაც 2012 წელს ძალიან ბევრ თქვენთან ერთად ვიბრძოდი. თანაგუნდელები ნიკა მელიას სხდომათა დარბაზის გარეთ ელოდებოდნენ. სერცხვილის კორიდორის შეძახილებით მონებო. იმუნიტეტის შეჩერების შემდეგ ოპოზიციამ მართველი გუნდის გადაწყვეტილებას ტაში და შეძახილებით შეხვდა. ვინ დააჭირა მწვანე ღილაკს? სალმა სამადაშვილმა კამერების წინ იმ დეპუტატების გვარები დაასახელა, ვინც ოპოზიციის თქმით ნაციონალური მოძრაობის ლიდერს პატიმრობა მისცა. გადაწყვეტილებას ძიძიგური ზვიად ძიძიგურმა ხალხმა, ადამიანმა, რომელიც იბრალებს, რომ არის დისიდენტი ყოფილი, დღეს ხმა მისცა ამ სამარცხვინო გადაწყვეტილებას. სხდომათა დარბაზში ხმის მისაცემად 94 დეპუტატი დარეგისტრირდა. ეკაუდის შარია რომან კაკულია და მარიამ ჯაში. ქართული ოცნების ამ დეპუტატებმა ხმის მიცემის პროცედურაში მონაწილეობა არ მიიღეს. მოგვიანებით ოდიშ შარიამ განმარტა, რომ მელიას წინააღმდეგ მისი ხმა ტექნიკური მიზეზის გამო არ დაფიქსირდა. დილიდან ხმაური იყო პარლამენტში საგამოძიებო უწყების შუამდგომლობას ორი კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე რამდენიმე საათის განმავლობაში მწვავე განცხადებების და ურთიერთბრალდებების ფონზე განიხილავდნენ. დარბაზში არაერთხელ მოხდა სიტყვიერი დაპირისპირება. ნიკა მელიას თანაგუნდელებმა და ევროპული საქართველოს დეპუტატებმა პროკურატურის წარმომადგენელს სიმტკიცებულების წარდგენა მოსთხოვეს, რის საფუძველზეც დეპუტატის მიმართ ბრალის დადგენილებაა გამოტანილი. პროკურორები კი ამბობდნენ, რომ ერთადერთ ალტერნატივად ნიკა მელიას პატიმრობა რჩება. გორი ტროიკა, იჭერს პარლამენტის წევრს. თქვენ ხართ კლასიკური ტროიკა, დაგვაბრუნეთ საბჭოთა დროში. ნიკოვოსოვას თავი დაანებეთ, თორემ იმ თავის გარეშე გახოლამ დარბაზიდან. შვიციათიანი ხმაურიანი გამხილვა დეპუტატებისთვის, გამართული მიკროფონები და საბჭოთა ტროიკის პოლიტიკური სასამართლო. საბოლოოდ კი იურიდიული და საპროცედურო კომიტეტების მხარდაჭერა ნიკა მელიას მანდატის შეჩერებისა და დაკავების ნებართვისთვის. გაერთიანებული სხდომა, რომელსაც დაწყებამდეც კი დეპუტატებს შორის სიტყვიერი დაპირისპირება უზღოდა წინ, ურთიერთბრალდებების ფონზე მიმდინარეობდა. პროკურატურას შვიდაც იყავ იმა
გაბრძანთ. წინააღმდეგ შემთხვევაში გაბრძანდები გარეთ ეხლა. წარმოადგენთ ივანიშვილის ტროიკას. არც ერთი სიტყვის თქმის უფლებას არ მოგცევთ, რაც არის შეურაცხყოფელი. არ გთვლი საერთოდ იმ ადამიანად, ვისაც დუეტში პოლემიკაში უნდა შევიდე. ასე რომ გაჩუმდი და დაასრულებინე. ასე შეკითხა რომ ტროიკის ერთ-ერთი წევრი ხარ ხა? მიშა სააკაშვილი ხوار გონივა. მიშა სააკაშვილი გონივა. ეხა გაგიჟდი მიშა წერებაში, ხო? მა ჩაიგდეთ. მაინტერესებს, მაინტერესებს. აი ეს მიმართ ახმა ჩაიგდოს ვიღაცა კომუნისტმა კოპალიანმა. უზრდელობის საშუალებას არ მოგცემ. კომუნისტების ხმილია მაინტერესებს. უცირცხვილო ნამოს გარეცხილ ადამიანებს მე პასუხის. ვირცა საქართველოს პარლამენტში არ ვთვლი, ამიტომ არ ვპასუხობ. ნაციონალური მოძრაობის დროს ვინც იყო მონა? დღეს აი აქ შედა მხარს. დაცხარე რომ მოვთოდე ხალხი პარლამენტში შემოვარდნილი იყო. ჯანდაცხარე არ მოხდია ბოდიში არასდროს რა. მაგარი ბიჭი ვარ. კი, ერთად არიან, ებძია ქართულოცნება, სამარცხინოები მაგათი. სიტყვაში უცხოებთან ერთად რამდენიმე დეპუტატების კამათი თითქმის ფიზიკურ დაბების პროგრამაში გადაიზარდა. მიდი დაბედი. აი ეს არის გააცილეთ, გააცილეთ ბატონი რომა. რამეს რო წამოაძახებთ. ციხეში რო არ აღმოჩნდე მომავალში ზარდიაშვილს მივმართავ კორუმპირებულს. გაჩერდით ხო? აი ეს არის საქართველოს პარლამენტი. სახელმწიფო ბრალდების მტკიცებით ნიკა მელია 20 ივნისის საპროტესტო აქციაზე მიტინგზე მყოფ პირებს მოუწოდებდა ნებისმიერი გზით მათ შორის ძალადობრივი მეთოდების გამოყენებით პარლამენტში შეღწიათ. პროკურატურის ინფორმაციის თანახმად საქმეში მოწმეთა ჩვენებები და ვიდეო ჩანაწერებიცაა, თუმცა ოპოზიციის არაერთი მოთხოვნის მიუხედავად თადუმაძის უწყებას მტკიცებულებები არ წარუდგენია. დამშვიდით. უნდა მოვისმინოთ. მას დაუწი, მას დაუწი, რომელსაც დაურიგდეს დეპუტატებს. პარლამენტის სასახლეში შეჭრის მიზნით მიტინგზე შეკრებილმა მოქალაქეების ნაწილმა ნიკანორ მელიას ხელმძღვანელობითა და მისი უშუალო მონაწილეობით დაიწყეს პარლამენტის შენობის წინ პერიმეტრზე განლაგებული სამართალდამცავების მიმართ ძალადობრივი აფუძვლიანი ეჭვი დანაშაულის ჩადენის შესახებ, მტკიცებულებების მოპოვებისათვის ხელის შეშლის საფრთხე, მოწმებზე ზემოქმედებისა და მათთან საიდუმლო გარიგებაში შესვლის საფრთხე. საქართველოს გენერალური პროკურორი მოგმართავ თხოვნით გასცე თანხმობა ნიკანორ მელიას მიმართ აკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების თაობაზე. ოპოზიცია მართულ გუნსა და საგამოძიებო უწყებას მთელი ხდომის განმავლობაში ბიძინა ივანიშვილისა და კრემლის დავალების შესრულებასა და ძალის დემონსტრირებაში ადანაშაულებდა. საპარლამენტო უმცირესობას სვამდა კითხვას, თუ რატომ განიხილავდა პარლამენტი ნიკა მელიას მანდატის შეჩერების საკითხს დაჩქარებული წესით. თქვენს გიჭით ხელის მიჭერა. მესმის რომ თქვენ გიტყდებათ. ხელის მიჭერა არ არის ქალბატონო საუბარი. თქვენ არ გიჭირდებათ. შეიძლება ნაციონალურ მოძრაობაში ხო? ნუ გვემუქრებით. თქვენი არ გვეშინია. ამელიას დაპატიმრება თქვენ ჩაგეთლებათ საერთაშორისო დონეზეც როგორც პოლიტიკური რეპრესიების დაწყების საფ. აი სამივე რომ წამოსკუპებული ხართ თქვენ. ხაველაშვილი და მათიკაშვილი. რა გინდოდათ პარლამენტში? რას და წამოსკუპებულს წესიერად ილაპარაკეთ ახლა თქვენ. ულტიმატუმებით ესაუბრათ რაც აქტივს, გაიგეთ? საქართველოს პარლამენტში უმრავლესობა ასრულებს არა მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის დაკვეთას, არამედ რუსულ პოლიტიკურ დაკვეთას, რომელიც ითხოვს რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლების დასჯას, რომელმაც გააგდეს გაბრილოვი საქართველოს პარლამენტიდან. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციას კომიტეტის მსვლელობისას არაერთი კითხვა ჰქონდა, ქართული ოცნების დეპუტატების მსგავსად პროკურორი ამტკიცებდა, რომ კითხვები სასამართლოს კომპეტენცია, ოპოზიციის ბრალდებაზე კი ქართული ოცნების საპასუხო ბრალდება პროვოკაციის მოწყობის მცდელობა იყო. ჩვენ პოლიტიკური ფასი ქართულმა ოცნებამ გადავიხადეთ. თითოეული ტყვია რაც იქ იყო ნასროლი ჩვენ მოხვდა. ყველა ქართველს მოხვდა. მაგაც განვიცით სუ ყველა. ტიპობაზე თავი შეიკავე, იქნება ადეკვატური პასუხი და ზრდილობა იქონიეთ ასაკის გამოქცევას. თავი შეიკავე. შვიდათ იყავი მან. წინააღმდეგ შემთხვევაში გაბრძანდები გარეთ ეხლა. შვიდათ იყავი. არ დაწნარდება ხალხი. იმიტომ რომ სანამ თქვენი სისხლიანი რეჟიმი იქნება, დიახ, აი თქვენ ხართ სისხლიანი რეჟიმი. გარდით ეხლა სისხლიან რეჟიმზე ვერც ულაპარაკ
ლაპარაკობ ძალიან გთხოვთ წყნარად იყავით ახლა თქვენ ცდილობთ რომ დაიშალოს ხდომა როგორ იქცევით მართლა სამარცხინოდ როგორ იქცევით აქ როგორ იქცევით მაგათანრი ხდომათა დარბაზში 20 ივნისის მოვლენებსა და ნიკამელიას დაკავებაზე მსჯელობის ეს არაერთხელ გაისმა სექსისტური განცხადებებით ქალი დეპუტატების მისამართით სექსისტულად არ მოუსმენთ გააჩერეთ ეს ქალი გაცებო ქალბატონ თინას ერთ-ერთი ჩვენი კოლეგა ქალბატონი თინა ბოკუჩავა რომელსაც გონია რომ რადგან ქალია ვერავინ ვერებს ვერეთყვის უშლის ყველა გამომსვლელს ხელს ძალიან გთხოვთ დატურებს დაიყვანო დარბაზიდან შემდეგ მსგავს შემთხვევაში ქალები ქალებს და მსგავსეთ ქიფინი არ გინდა ქიფინი არ გინდა აბა გაჩერდი ერთ-ერთი გაჩერდი გადაცვალე ა პატარა ბაგოგო ხარ იოგებს გაუფრთილდი თუ შეიძლება მოგამოგადგება მომავალში ოპოზიციონერი დეპუტატების კითხვებზე უპასუხობის მიუხედავად 7 საათიანი დაძაბულის ხდომა ნიკამელიას მანდატის შეჩერების გადაწყვეტილებით დასრულდა. პროკურატურის მიმართვას მხარი საპროცედურო კომიტეტიდან ოცნების 7-მა, ხოლო იურიდიული კომიტეტიდან 9 დეპუტატმა დაუჭირა. ორი კომიტეტის გაერთიანებული ხდომის დასრულებისთანავე გამათი ჯერ დარბაზის გარეთ, შემდეგ კი პარლამენტის ბიუროს ხდომაზე გაგრძელდა. გინდათ ძალის დემონსტრირება, თქვენ გინდათ კონფრონტაცია. თქვენ გონიათ რომ მიაჭერთ ღილაკს, ვიღაცას დაიჭერთ და ეს იქნება იმის სიგნალი რომ თქვენ ხართ ძლიერები. დღეს თქვენ ხართ ყველაზე სუსტები და უსუსურები. და უბრალოდ მართლა მეწოდებით თითოეული თქვენგანი ვინც ამას გააკეთებს. მადლობა. არის მონოლოგები რა. ეხა დაბრძანდი არ და მოისმინე პასუხი. კოლეგებო. მობძანდი ახლა აქ. მოდი აქ მობძანდი და მოისმინე, შემატყუ არა შენ. მესმის რომ გონიათ რომ ახლა მელიას დაიჭერთ და ამით ნაციონალურ მოძრაობას ან ოპოზიციას დაასუსტებთ. ისეთ რა თქვენ უკვე ისეთ ფაზაში შეხვედით რომ არაფერი აღარ გიშველით. 20 ივნისის აქციაზე ეგრეთ წოდებული გავრილობის ღამეს ძალადობრივი ჯგუფის ხელმძღვანელობისა და მასში მონაწილეობის ბრალდებასთან დაკავშირებით პროკურატურამ ნაციონალური მოძრაობის ლიდერის ნიკამელიას წინააღმდეგ საქმე აღძრა და პარლამენტის დეპუტატის დაკავების ნებართვისთვის მიმართა. მელიას იმუნიტეტი აღარ იცავს და ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 6-დან 9 წლამდე ვადით პატიმრობა ემუქრება. და დაუბრუნდეთ ისევ რუსთაველის გამზირს და ნახალაეს, რომელიც სტუმრებთან ერთად აქციიდან გვერდება. რუსთაველის გამზირს და საპროტესტო აქცია გრძელდება. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ სულ რამდენიმე წუთის წინ აქციის ორგანიზატორებმა ერთგვარი გამოკითხვა ჩაატარეს. იდეა იყო ასეთი, ხვალ აქციის მონაწილეები გეგმავენ, რომ ზუსტად 7 საათზე შეიკრიბონ რუსთაველის გამზირს და რუსთაველის გამზირიდან გამართონ უკვე მსოლობა ყოფილი პრემიერის ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრთან. მეორე იდეა კი იზიარებდა იმას, რომ ხვალაც ტრადიციულად უნდა შეკრებილიყო რუსთაველის გამზირზე და აქ უნდა გაგრძელებულიყო საპროტესტო აქცია. თუმცა აქციის მონაწილეების უმრავლესობის გადაწყვეტილებით ხვალ ზუსტად 7 საათზე აქ შეკრებილი ადამიანები დაიწყებენ მსოლობას ყოფილი პრემიერის ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრიდან და როგორც აქციის ორგანიზატორებმა განაცხადეს, ეს იქნება შვიდობიანი მსოლობა, რათა ყოფილ პრემიერს მიაწვინონ ხმა და უთხრან მას, რომ და აიძულონ ის, რომ მიიღოს გადაწყვეტილება გიორგი გახარიას სახლში გაშვების შესახებ. ახლა საუბარს გავაგრძელებ ჩვენ სტუმართან, უფლებადამცოთან და ადვოკატთან მიხეილ რამიშვილთან. ბატონ მიხეილ, მოგესალმებით. მე ვთქვი, რომ თქვენ ხართ ადვოკატი და ძალიან მაინტერესებს თქვენი როგორც იურისტის შეფასება იმ პროცესზე, რაც დღეს მოხდა პარლამენტის შიგნით. გულისხმობ ნიკა მელიასთვის იმუნიტეტის შეჩერების პროცესს. თქვენ თუ ადევნებდით ამ პროცესს და თქვენთვის რამდენად არგუმენტირებული იყო ის გადაწყვეტილება, რაც უმრავლესობა მიიღო? ანუ ინცებულებები იყო თუ არა დამაჯერებელი პროკურატურის მიერ, რაც მოისმინეს? შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ ის მონი და ის მტკიცებულებები და ის мотиваცია, რაზეც ეყრდნობა სახელმწიფო ბრალდება, ეს არის აბსურდული, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის პირველი ფაქტი, როდესაც ბრალდების მხარე იყენებს ესეთ აბსურდულ მტკიცებულებებს, რომელიც არ არსებული არის ქვეყანაზე. და შესაბამისად, ეს არ გავდა რაღაც ესეთ სამართლებრივ ჩარჩოში მყოფს დასაბუთებულ მოთხოვნას, ეს იყო შეკვეთა, როგორც რიგითი სხვადასხვა საქმეები შეკვეთით ხდება და შეკვეთით ხდება მისი გავრცობა და ეს ფაქტი არის
11 ჩიმდა სამწუხაროდ იმ ეგრეთ წოდებული თავის დროზე ადვოკატები რო იყვნენ, იურისტები რო იყვნენ, ადამიანის უფლებებს რო იცავდნენ, აი ესეთ სალსახად იგნორირება გაუკეთეს კონსტიტუციას და სამართლებრივ ცოდნას და ზნეობას და ესე აი არა ადამიანური, არა პროფესიონალური გადაწყვეტილება მიიღეს. იმიტომ რომ როგორ ფიქრობთ, ნიკა მელიას ქვის დეპუტატის იმუნიტეტის შეჩერების საკითხი იყო თუ არა მცდელობა რომ გადაეფარა ის პროტესტი და ის მოთხოვნა ოპოზიციის, რაც უკავშირდება გიორგი გახარიას და ამ მოთხოვნის შინაარს რამდენად იზიარებთ ეს? იცით რა არის ამ შემთხვევაში? ეს უფრო მეტად ჩემი შეფასებით არის ფაქტი ხალხის დაშინების. ხალხის დაშინების, იმიტომ რომ საზოგადოების პოზიცია არის ცალსახად. ვერაფერს, ვერაზოს ვერ გადაფარავენ, რაც დაკავშირებულია გახარიასთან, ვერაზოს. ეს მაინც ჩემი შეფასებით არის, რომ თითქოს და იმაზე ლაპარაკობ, აი ვთქვათ ორგანიზატორები, ეგრეთ წოდებული ორგანიზატორები და ის აქტიური სეგმენტი ადამიანების, რომლებიც ვთქვათ ამ გაფიცვაში მონაწილეობენ, ეს არის დაშინების ერთ-ერთი მცდელობა. და მე მიმაჩნია, რომ გაუმართლებელია ამ შემთხვევაში, როდესაც საზოგადოება ცალსახად აქვს პოზიცია, რომ მოხდეს სამართლიანობის აღდგენა და ყველამ გასცეს და მიიღოს შესაბამისი შეფასება, რასაც იმსახურებს. ეს მინდა გითხრათ, თქვენთვის რისი მომცემი იქნება გიორგი გახარიას სახლში წასვლა? აი რას მოგცემ შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომის შემდეგ? რა იქნება ის შედეგი, რასაც მიიღებთ და რასაც ელოდებით? იცით რა არის ახლა შედეგი? რა იქნება შედეგი? მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამ შეიძლება იყოს რა. დაუსჯელობის სინდრომი არ უნდა არსებობდეს ქვეყანაში. მე მესმის აქ როგორც ხელმძღვანელი, ისევე ყველა ადამიანი, რომელიც უკანონო ბრძანებას ასრულებს, ყველა უნდა დაისაჯოს ესეთი. მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ პოლიციელის მუნდირი, რომელიც 1989 წლის 9 აპრილს ძალიან ფიცედ იდგა პოლიციელები ქართველი საზოგადოების და მომიტინგეების გვერდით, მე ბევრჯერ შეიოახა, მაგრამ დღეს 2019 ოცნოვემბერს გარკვეულმა პირებმა, გარკვეულმა ეგრეთ წოდებულმა პოლიციელებმა შეარცხინეს და ლაკამ მიაცხეს და მე ძალიან გულმკივა და მე მოუწოდებ ყველა ისეულ პოლიციელს, რომ არასდროს არ გადადგას ისეთი ნაბიჯი, რომელიც ხალხში გააჩენს მათ მიმართ უნდობლობას, იმიტომ რომ უმრავლესობა პოლიციაში არიან ისეული პოლიციელები, მაგრამ ჩემ გასამწუხაროდ 1-2 სულით მახინჯი ყოველთვის გამოერევა, რომელიც არ წვენს მუნდის პოლიციელებს. დიდი მადლობა მიხეილ რამიშვილი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა საუბარს გავაგრძელებთ ფიქრია ჩიხრაძესთან, გავაგრძელებთ ფიქრია, რომ მოგძანდეთ. გავაგრძელებთ ფიქრია, თქვენი შეფასება გვაინტერესებს იმ პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით, რომელიც აი ბოლო 7 დღეა უკვე მიმდინარეობს. ხო, მთავარი ცხელი წერტილი ყველაზე არის რუსთაველის გამზირი, პარლამენტს გარეთ და პარლამენტში შიგნით არსებული ვითარება. როგორ ფიქრობთ, რა ეტაპზე ახლა პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში? რა შეფასება შეგიძლიათ გავკეთოთ? ასე მინდა გითხოთ ამერიკის საელჩოს განცხადებაზე, რომელმაც გაწონა სწორებული ქმედებებისკენ მოუწოდა საქართველოს ხელისუფლებას. ჩვენი მთავრობისთვის რეპუტაციის კუთხით რამდენად არის დამაზიანებელი აი ამ შინაარსის განცხადება? ეს ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება იყო და როდესაც გაწონა სწორებულ ქმედებებზეა ლაპარაკი, ბუნებრივია ცხადია, რაზედაც არის ლაპარაკი. ვერანაირ გაწონასწორებულობაზე ვერ იქნება ლაპარაკი, როდესაც 20 ივნისის მოვლენების ანალიზი ხდება, იმიტომ რომ ყველანაირი ძალის და უფლებამოსილების გადამეტება მოხდა იმ დღეს და სისასტიკეში გადაზრდილი რეაქცია იყო ხელისუფლების მხრიდან. და მე ვფიქრობ დღეს რაც მოხდა პარლამენტში, ასევე ნიკა მელიასათვის უფლებამოსილების, უბრალოდ იმუნიტეტის მოხსნის თაობაზე, ესეც იყო გადამეტებული ქმედება ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ ეს იყო პოლიტიკური ელფერის ქმედება. მე აი გაწონასწორება იყო სიტყვა ნახსენები ამ განცხადებაში. როგორ ვფიქრობ, აი ეს წონასწორება, პოლიტიკური წონასწორება, როდის დაკარგა ქართულმა ოცნებამ? 20-21 ივნისის ღამე იყო გადამწყვეტი, როდესაც ხელისუფლებამ იცით რა, 20-21 ივნისის მოვლენები იყო უკვე მანიფესტაცია იმ ყველაფრისა, რაც მთელი ამ წლების განმავლობაში ხდებოდა. ისევე როგორც გავრილოვის ჩაჯდომა იმ სავარძელში იყო თითქოს მხატვრული გაფორმება მთელი იმ პროცესებისა, რაც მანამდე ხდებოდა და
რაც ქვედა დინებებში თუ ქვეცნობიერში იყო გამჯდარი უკვე და იმ დღეს მოხდა თითქოს მანიფესტაცია მხატვრული გაფორმება და ამაზე იყო ეს უმძაფრესი რეაქცია, თორემ ერთჯერად მოვლენაზე ასეთი მძაფრი რეაქცია შეიძლება არც ყოფილიყო. ამიტომ ხელისუფლება სწორედ ეს მართებს, რომ დაინახოს, რომ მისმა შვიდწლიანმა მოქმედებამ მოიტანა ასეთი მძაფრი ემოცია წინააღმდეგობის თვალსაზრისით და სწორედ ამას უნდა გაუსწორონ თვალი. მათი ყველა ქმედება იყო დაგვიანებული, დაგვიანებული იყო დღეს, როცა ამბობენ, რომ ჩვენ გავიღეთ მსხვერპლი და პარლამენტის თავმჯდომარე გადადგა. პარლამენტის თავმჯდომარე გადადგა, როდესაც სისხლიანი კალომო ეწყო რუსთაველზე და რუსთაველის იქეთ მიღმა ტერიტორიაზეც კიდევ. პროპორციული არჩევნები დათმეს მათ, რასაც ყველა პოზიტიურად შეხვდა. ზახარიას ვერ შეელივნენ და მე აი ის ქმედება, რომელიც დღეს ჩაიდინეს ნიკა მელიასთან დაკავშირებით, მიჩენს ძალიან სერიოზულ ეჭვს იმისას, რომ ერთი ხელით მათ გადმოაგდეს პროპორციული არჩევნები და მეორე ხელით ისეთ რამეებს გააკეთებენ, რომ ეცდებიან, რომ როგორმე აჭრან ეს სიტუაცია და ჩაშალონ და მერე თქვან, რომ აი ჩვენ გინდოდა, მაგრამ არ გამოვიდა. შეხვა აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი მიშა მშულგაძე აკეთებს განცხადებას, მოусმინოთ და განცხადებას ეკუთვნის აქციის მონაწილეებს. ანუ ავითარებაშიც კი ისინი რაღაც პოლიტიკურ სარგებელს და რაღაც ტრიუკებს აკეთებენო, ავითარებაშიც კი რაღაც პოლიტიკური ხულები დაიწერონ. შევეცდებით, რომ ხვალ ბიძინა ივანიშვილს პირადად გავაგონოთ ჩვენი ხმა. შაბათს ჩვენ გვექნება დიდი მობილიზაცია, რომ ჩავატაროთ თავისუფლების მარში. ჩვენს გავიყოფით ყველანი შევიკრიბებით უბნებიდან, უნივერსიტეტებთან, სამსახურებთან, ყველანი პარტიები თავის ოფისებთან და მოვაწყოთ მსვლელობას საერთოს და შევიკრიბებით თავისუფლების ყველაზე. რესპუბლიკის მოედანზე უკაცრავად და იქიდან გვექნება მსვლელობა თავისუფლების მოედნის. ხალხი და დაძულებაც, ჩვენი დაუღალავი პროტესტი, ჩვენი გაუძახელი პროტესტი ყველგან წარდება. მანამ სანამ არ წავაგახარია. დღეს გვინდა რომ ორი სიმბოლური აქტი დავასრულოთ დღევანდელი აქცია. დაგირიგდათ ვიცი მაშხალები და ჩვენს პატრიოტულ მუსიკაზე ბოლოს რომ ჩავთავ გავშალოთ და ყველამ ერთად გავუსვათ რომ ჩანდეთ. და კიდევ ერთი სიმბოლური აქციით გვინდა დღეს რომ დავიშალოთ. დღეს ყველანი როცა დავიშლებით და წავალთ სახლებისკენ, გზად ვისაც ვნახავთ პოლიციელს, ვინ შეხვდება, ყველა შემოვარდოთ ხელი და გადავკოცნოთ და დავამშვიდობოთ ხოლამდე ნიშნად ჩვენი მშვიდობიანობის და იმის, რომ ისინი ჩვენი მოწინააღმდეგები და ჩვენი მტრები არ არიან. ისინი ჩვენი არიან, ჩვენ ერთი ვართ, ჩვენ საერთობას.
თქვენ მოისმინეთ აქციის ორგანიზატორის მიშამ შულდაძის განცხადება და სწორედ მისგან შევიტყვეთ, რომ ხვალ ტრადიციულად რუსთაველის გამზირზე შეიკრიბებიან აქ აქციის მონაწილეები და ისინი გამართავენ მსვლელობას ყოფილი პრემიერის ბიძინა ივანიშვილის შუშის სასახლისკენ და ასევე გავიგეთ, რომ შაბათ 27 საათზე დაგეგმილი არის მსვლელობა თავისუფლების მოედნიდან ისევ აქ პარლამენტის შენობამდე და როგორც აქციის მონაწილეებმა თქვეს, ეს იქნება მათთვის თავისუფლებისა და ღირსების მარში. თუ მართა ერთად გავაგრძელებ ისევ საუბარს, ოთარ კახიძე ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი არის ახლახანის უმარი. ოთარ, მოგესალმები. როგორ ფიქრობ, აი აქციები, მსვლელობა ხვალ ბიძინა ივანიშვილის სახლთან, შაბათ დაგეგმილი ღონისძიება, რამდენად აიძულებს ამ ხელისუფლებას, რომ გიორგი გახარიას სახლში გავაგრძელებს? ყველაზე დიდი იარაღი, რომელიც აქვს საზოგადოებას ხელისუფლების წინააღმდეგ, ეს არის მშვიდობიანი პროტესტი. ვინაიდან როდესაც შენი მოთხოვნები სამართლიანია, როდესაც სიმართლე შენ მხარეს არის, ხელისუფლების გაჯიუტება განუზომელ ზიანს აყენებს მას. ყველა ხელისუფლება დგას საზოგადოების ნდობაზე. საფუძველი არის ლეგიტიმაცია ხალხის მხრიდან. ქართულმა ოცნება თავისი ქმედებებით გავრილოვის ჩამოყვანით ამ დარბაზში დასწინა. შემდგომ სინიზმით, როდესაც ხალხს დასწინეს და არ გადააყენეს ყობახიძე იმავე დღეს, შემდგომ იმ ნადირობით და სიმხეცით, რომელიც აქ ჩაიდინეს და ახალგაზრდა გოგობიჭებს ცხვირპირში და თვალებში ტყვიები დაუშინეს, ძალიან დიდი ზიანი მიიღო. მათ დაკარგეს საზოგადოების უდიდესი ნაწილის ნდობა. თქვენ აქ ხედავთ ხალხს, რომლებიც ორი კვირის წინ იყვნენ ქართული ოცნების მომხრეები და დღეს ითხოვენ მათ ცვლილებას, მათ წასვლას, შინაგანთა მინისტრის გადადგომას, ბიძინა ივანიშვილის წასვლას ხელისუფლებიდან. ამ ქართულმა ოცნებამ საკუთარი ნამდვილი სახე აჩვენა ხალხს და ხალხმა გასცა მათ ღირსეული პასუხი. ის მოთხოვნები, რომელიც შესრულდა, კერძოდ დაპატიმრებულების გამოშვება, პროპორციული არჩევნები, აუცილებლად შესრულდება გახარიას დაადგომას და აუცილებლად დაისჯებიან ის ადამიანები, ვინც დანაშაული ჩაიდინა აი ამ გამზირზე და მიმდებარე ქურჩებზე, სადარბაზოებში სადიზმით, რომლებიც გამოიჩნდნენ. და შემდგომ ჩვენ უნდა დავიწყოთ შვიდობიანი ცვლილებები ამ ქვეყანაში. ამერიკის საელჩოს განცხადებაზეც მინდა კითხო, რატომ ასწორებული ქმედებებისკენ მოუწოდა ხელისუფლებას? აი, როდის იგრძენი, რომ ქართულმა ოცნებამ და ხელისუფლებამ წონასწორობა დაკარგა? წონასწორობა ქართულმა ოცნებამ დაკარგა მაშინ, როდესაც ანტიოკუპაციური მიტინგის დასარბევად ცხოველებისთვის განკუთვნილი ტყვიებით გამოუშვა სპეცრაზმი. დაკარგეს მათ წონასწორობა და მაშინ დაკარგეს საკუთარი თავი და დაკარგეს სახე. და ეს სახის დაკარგვა დღეს ძალიან კარგად გამოსა პარლამენტის სტომას, სადაც რაღაც ინდივიდების ნაცვლად ჩვენ მივიღეთ რაღაც კომუნისტური პარტიის საუკეთესო ტრადიციებში მოქმედი რაღაც ჯოგი, რაღაც მონურად ორჩილი ხალხი, რომელიც მზად არის, აი ყველანაირი ეს დავალება შეასრულოს, რომელიც ბელადისგან მათ მოუვათ. ეს ის ცდილობდნენ, რომ თავიანთი პასუხისმგებლობა, თვალების დათხრა ახალგაზრდებისთვის, ოპოზიციისთვის გადაებრალებინათ. ეს არის ესკალაცია ამ სიტუაციაში, კიდევ რომ გამწვავება. ეს არ არის ჩვენ ინტერესში. ევროპული საქართველო ამიტომ მოუწევს ხელისუფლებას, რომ ამას ნუაკეტებენ. ელიას მოსალოდნელი დაკავებაც არის სწორედ ამ პოლიტიკურ ელიას, ანუ ესეც მელიათვის იმუნიტეტის მოხსნა, მტკიცებულებების გარეშე ამის გაკეთება. მერე აი ამ ფონზე, როცა არც ერთი პირი არ დასჯილა, ვინც იქ ძალას გადაამეტა, არის ხელისუფლების უგუნურობა და მათი არაადეკვატურობა. ვერ ხვდებიან რა დაემართათ, ვერ ხვდებიან ხალხის რაგანწყობაზეა და მოქმედებენ ივანიშვილის რაღაც მითებებს. ამერიკის საელჩო განმოხატა ამერიკის სახელმწიფოს პოზიცია. ისინი არიან ჩვენი მეგობრები. მათ ისევე როგორც საქართველოს მოქალაქეების აბსოლუტურ უმრავლესობას ამ ქვეყანაში შეიძლება მშვიდობა, სტაბილურობა, ნორმალური განვითარება. ჩვენ გვინდა არჩევნების გზით მშვიდობიანად შევწოვოთ ეს ხელისუფლება. ამისთვის უნდა დავწერთ მოლაპარაკების მაგიდასთან, მოვაწესრიგოთ საარჩევნო სისტემა, ოღონდ მანამდე ახარია უნდა გადადგეს.
დაიზეთონ დამნაშავეები და დასულეს დაძაბული რაღაცა ესკალაცია, რომელიც ყველასთვის ცუდია, ჩვენი ქვეყნისთვის პირველ რიგში. შუბაო თაკახიძეს უსმენით პირდაპირ ეთერში, ახლა გაკეთდა განცხადება, აქციის ორგანიზატორებმა აქციის მონაწილეებს მოუწოდეს დაშლისკენ, უფრო კონკრეტულად რა გეგმები აქვთ უკვე ხვალ ამ აქციის მონაწილეებს. მიშამ შულდაძესთან გავაგზელებ საუბარს. ბატონ მიშა, თუ შეიძლება რომ მოგძანდეთ, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. აქციის მონაწილეების უმრავლესობით გადაწყდა რომ ხვალ უნდა გამართოს მსვლელობა ბიძინა ივანიშვილის შუში სასახლესთან. ეს არის ის ფორმა, რომლითაც მიაწვდინოთ გინდათ ხმათ ივანიშვილს, რომ გახარია სახლში გაუშვას. ეს გზა დაგრჩათ? ესეც ერთ-ერთი გზა არის. ყველა გზას მოვძებნით, ყველა გზას ვიპოვით, აბსოლუტურად ყველაფერს გავაკეთებთ მშვიდობიანი ფორმით და კონსტიტუციურ ჩარჩოებში იმისათვის, რომ გახარია ჯალათი არ იყოს შინაგან საქმეთა მინისტრი დამოუკიდებელი და თავისუფალი საქართველოს. შაბათს მარშეც რომ გითხრათ ორი სიტყვით, რა ფორმის მარში იქნება ეს და ამის მიზანიც, ანუ შაბათამდე არ გადადგება, გიორგი გახარია, ეს გაითვალისწინეთ წინას. ჩვენ ამ მარშს მაინც ჩავატარებთ, იმიტომ რომ ეს მარში ჩვენ გვინდა რომ ეს ბრძოლა მივიყვანოთ საბოლოო გამარჯვებამდე. ეს შაბათამდე მოხდება თუ შაბათის მერე არ აქვს მნიშვნელობა, არ დავიღლებით. ფაქტია, უკვე ხედავთ რომ ყოველდღიურად აქ ბევრი ხალხი ვიკრიბებით და ეს უკვე ცოტა რუტინაც გახდა. ალბათ საქალაქო სამსახურები დაეწყნენ რაღაც სხვა რეჟიმზე, ტრანსპორტის მოძრაობის და ბევრი რამის. ჩვენ არ დავიღლებით, ჩვენ არ გავჩერდებით, შაბათს მოვაწყობთ ძალიან დიდ ყველა მოქალაქეს, რომლისთვისაც მნიშვნელოვანია ამ ქვეყნის დამოუკიდებლობა და თავისუფლება, რომლისთვისაც მნიშვნელოვანია რომ ამ ქვეყანას ჰქონდეს განვითარების პერსპექტივა და გაიხსნა სივრცე იმისთვის, რომ ადამიანებს წარმოადგენდნენ ხელისუფლებაში მათი არჩეული ადამიანები, იყოს იქ აზრთა სხვადასხვაობა, იქ არ იყოს მონური მორჩილება რაღაც წინასწარ დაწერილი ბრძანებების მიმართ, როგორც დღეს ნახეთ, როცა ერთი ადამიანიც კი არ აღმოჩნდა, რომელსაც პროტესტის გნობა გაუჩნდებოდა, უპირველესად აღმოჩნდა რამდენიმე, მაგრამ იქ ხმის მესების პროცედურის დროს. და აი ესეთი რამე აღარ გვინდა რა, აღარ გვინდა ერთპიროვნული მართლობა, არც ჯიგარის, არც ჭკვიანის, არც გენიოსის, არავისი. ჩვენ გვინდა რომ ხალხის მრავალფეროვნება მრავალფეროვნად იყოს წარმოდგენილი ხელისუფლებაშიც და ხელისუფლებამაც ამასობაში ისწავლოს შეთანხმება, პარტიებმა ისწავლონ ერთმანეთთან ლაპარაკი, საზოგადოებამ აი ესე უნდა განვითარდეს, ესე უნდა წავიდეს ეს ქვეყანა წინ და არა ერთი ადამიანის აზრით. დიდი მადლობა. ანა ჭარხალაშვილი არის ასევე ჩვენი სტუმარი, სამოქალაქო აქტივისტი, ანტისაოკუპაციო მოძრაობის წარმომადგენელი. ანა, ხვალ იქნები იმ ადამიანებს შორის, ვინც ბიძინა ივანიშვილთან მივა და სწორედ ამ ფორმით გააგებინებს ივანიშვილს, რომ გიორგი გახარია უნდა გადადგეს? რა თქმა უნდა, ხელისუფლება გვებრძვის ჩვენ რუსული მეთოდებით. ამიტომ იყო დაგეგმილი პირველივე დღეს, უკვე მეშვიდე დღეა და იყო რუსეთი ოკუპანტიას მიერ განხორციელებული აქცია. ჩვენ ვიღლეთ საოკუპაციო ხაზი პარლამენტში, რა თქმა უნდა, არ შევეგუებით ამას. ეს იყო სადამშელო ღონისება ახალგაზრდების მიმართ განხორციელებული, რაც კრემლმა მოუწოდა. ამიტომ არცერთ დაღვრილ სისხლს და ცრემლს არ შევარჩენთ გახარიას, რაც 20 ივნის მოაწყო, სანამ არ დატოვებს პოს ჩვენი, ვინც ვართ აქციის ორგანიზატორები, არ შევწყვეთ ამ აქციას, რადაც არ უნდა დაგუჯდეს ეს. ღამის გათენება თუ ყოველდღიურად აქ მოსვლა, ყოველ დღე 7 საათზე ჩვენ ვართ საქართველოს სამსახურში აქ. დიდი მადლობა. ანა ჭარხალაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თქვენ მოისმინეთ აქციის ორგანიზატორების განცხადება, ზუსტად 7 საათზე ხვალ საკანონმდებლო ორგანოსთან კვლავ შეიკრიბებიან რიგითი მოქალაქეები, სამოქალაქო აქტივისტები და როგორც მათ განაცხადეს, ზუსტად 7 საათზე ისინი დაიწყებენ სვლობას ბიძინა ივანიშვილის შუში სასახლესთან. ამბობენ რომ სწორედ ამ ფორმით შეეცდებიან ბიძინა ივანიშვილს მიაწვდინონ ხმა, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია უნდა გადადგეს და ასევე შაბათს დაგეგმილია თავისუფლების მარში, თავისუფლების მოედნიდან სწორედ საქართველოს პარლამენტის შენობამდე. რაც შეეხება ამ დროისთვის რუსთაველის გამზირზე არსებულ ვითარებას, აქციის მონაწილეები უკვე დაიშალნენ, სავარაუდოდ სულ რამდენიმე წუთში უკვე აღდგება სატრანსპორტო მოძრაობაც რუსთაველის გამზირზე, თუმცა ნახეთ განცხადებები, რომ ხვალ რუსთაველის გამზირი, როგორც ისინი აანონსებენ, სავარაუდოდ ისევ გაივსება და ამჯერად აქ შეკრებილი ქალაქები უკვე ბიძინა ივანიშვილის შუში სასახლისკენ დაიძრებიან. მაშასე აქცია რუსთაველის გამზირზე დასრულებული, ან ახლა ეგვერთვებოდა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან სტუმრებთან ერთად. ასეთ იყო დღევანდელი დღე და პირველი სუწყვეტი ეთერი. მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.